დავბრუნდით კლავ თქვენთან ერთად. თავად ფილში მიჭირავს ძალიან საინტერესო ჟურნალი, აი მოვასწარი გადათვალიერება, ქვია კოპირაიტი, ეს არის ჟურნალის ავტორო უფლებების შესახებ. ეს მეოთხე ნომერი გამოვიდა და ძალიან საინტერესო პრეზენტაცია ყოფილა სამეფო უბნის თეატრში, თეატრალიზებული ასე ვთქვათ. Da, moklet stumrebi uke shedan, me tsarmovadgenmat, es aris Kristi Qipshidze, Giga Kobaladze da Shotiko Bojorishvili. Ekha am zurnash imdeni saintereso fotoebi ari da iseti kargi ambebi aris. Me dan chamitreso ach. Zalian chagvitria da modit moklet gaatsan matloba motsavistis pirlobis. Ai zurnali. Ეს გახლავთ საავტორო უფლებათა ასოციაციის ჟურნალი, მისი გამოცემა სამ თვეში ერთხელ ყოველ სეზონზე გამოდის და გაკოცეთ რაღაც საიუბილეო ნომერია ეს გამომდინარე იქიდან რომ მეოთხე ნომერია, ანუ ერთი წელი შეუსრულდა ჟურნალს და ყველა ნომერის შემდგომი ნომერთან ერთად იხვეწება ასე ვთქვათ როგორც ხარისხი, ასევე შიგთავსი და ძალიან მრავალფეროვანია, ეს არ არის მხოლოდ პროფესიულ წრეზე გათვლილი ჟურნალი, ან რაღაც სამეცნიერო დანიშნულების ჟურნალი. ხო, არა, ნამდვილად. აა, გარდა იმისა, რომ საუბარია საავტორო უფლებებზე, პრობლემებზე, მათი გადაწყვეტის გზებზე, ასევე საუბარია ზოგადად კულტურაში და ხელოვნებაში მიმდინარე მოვლენებზე, გაშუქებულია როგორც ქართული, ასევე უცხოური პროცესები და ამდენად ფართო კითხულზეა უფრო გათვლილი და საკითხავად საინტერესო. ეს საავტორო უფლებების თემა, ეს კოპირაიტი ზოგადად ძალიან გავრცელებული თემა, ესე ვთქვათ, და თემსოფლიოში რა პრობლემა ჩვენთან, ჩვენთან რა ხდება ამ კუთხით? რამხელა დარღვევა აი ამ უფლებების დარღვევა თუ არის ხალხი ინფორმირებული ამის შესახებ? საკმაოდ ბევრია და ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ თამამად და ამაყად არის ის რომ ბოლო წელიწადნახევრის განმავლობაში ძალიან ინტენსიურია საუბარი საავტორო უფლებებზე საქართველოში. ყველა წრეში და ინფორმირებულობის პრობლემა თითქმის გადაწყვეტილია, იმიტომ რომ ნებისმიერ ადამიანმა, ვისაც აქვს შეხება ან არ აქვს შეხება საავტორო უფლებასთან, ყველა დღეს იცის უკვე მისი რაობა, არსი, რას ნიშნავს, რატომ არსებობს და ასე შემდეგ. ეს საზოგადოებრივი ცნობიერება უნდა აღმოჩნდეს. საზოგადოებრივი ცნობიერება ეს პრობლემა. ძირითადი პრობლემა სწორედ. რა შეიძინონ ფალსიფიცირებული და პირატული რაღაცა? ორიგინალური იყო ეს პრეზენტაცია, ესე სივრცე იყო ძალიან კარგი და ჩვენ ხა შეგვიძლია კლიპი ვნახოთ. უყუროთ ერთად, ვაყურებთა ერთად, მე დავბრუნდე და უკვე კლიპზეც ვისაუბროთ და კიდე დანარჩენ შეკითხვებსაც დაგისვათ. ეხლა კლიპს ნახავთ. მე როგორც ვაფხომე, გთხოვთ ჩართოთ ფირი, ჩემი ძველი კოლეგები. მე ახლა ვხედავ რუბრიკა აი გადავათვალიერე ახალი ქრისტისგან. ამასთან რამე კავშირში ხო არ არის ეს? ეს კარგი, ძალიან ისეთი სადა და კარგი. ასე ვთქვათ კომპლექსში მქონდა. აა მე დავიწყე კოპირაიტში მუშაობა, გახლავთ პიარი. პირველი პუბლიკაცია, ხო? და პირველი პირველი ჩემი სტატია არის და ახალი ქრისტისგან ესე დავაკვირდი. ეს არის ძალიან ნიჭიერი მუსიკოსი, თინათინ შურღაია, რომელიც ძალიან შემთხვევით გავიცანი. ჩემმა მეგობარმა გამომიგზავნა, იქ წერია ისე ჩემგან.
კარგად, ანუ ისე გასარკვევად წერია. Და გამომიგზავნა ლინკი, რომ მოусმინე რა მაგარია და რომ მოусმინე, მთლად მომეწონა სიმღერა. ვიპოვე Facebook-ში. ვიქტორია წერია. კი, იქ ყველაფერი წერია, მაგრამ მაყურებელმა არ იცის. გასაკვირველია. და ვიპოვე ესე ეს გავიცანი, ჩამოვედი, არ ვიყავი თბილისში, ჩამოვედი, გავიცანი, ძალიან საყვარელი და ძალიან კარგი ადამიანია. წარმოვიდგინე, როგორ მოგხიბლო, რომ პირველი მასზე დაწერე რაღაცა, რაც დაწერე. იმდენად მომეწონა სიმღერა თვითონ ადამიანს, აი ყველაფერი ერთად და აი ესე გადავწყვიტე, რომ დავწერო და არა მარტო დავწერო. შოთიკოსთან ერთად გადავწყვიტეთ, გადავიღეთ კლიპი, რომელზეც ძალიან ვიდეო არტი, როგორც შოთიკოსი უნდა რომ ამას ასახოს. ვიდეო არტი ხო არ არის კლიპი. ადრე იყო მოდაში რაც ეს კლიპები და ახლა რაღაც უფრო ვიდეო არც არ ქვევენ ამას. და ცოტა თავად მონაწილეო. კი. ვიდეო არტი. იმიტომ რომ ვერავინ ვერ შევაწუხე ხო. ფინანსური სიმცირის გამო. კი. და პრეზენტაციაზე იყო დაგეგმილი კონცერტი და სამწუხაროდ ვერ ჩამოვიდა თინა და აი ესე ჩაიშალა, მაგრამ მე მაინც ასე თქვა გეგმებში გააქვს კი აუცილებლად წელს თუ არა მომავალ წელს ამას ვაპირებ და გავაკეთებ. შოთიკოსის სიახლე იყო ეს ვიდეო საერთოდ ან ფოტოზე მუშაობ მე და ამ შემთხვევაში ეს უკვე მეორე მცდელობა იყო, ანუ ექსპერიმენტს ვატარებ ზოგადად ჩემ თავთან, რომ გადავიღო ვიდეო არტი. კრისტი უკვე მეორე მონაწილეა ჩემი ვიდეოებში. აჰა, ორი გაქვს და ორივე კრისტის დავკავშირე. კი, ორივე კრისტის დავკავშირე და ერთი იყო იტალიურ მოტივებზე, ეხლა თინას სიმღერას მოусმინეთ და მოგვეწონა. დიახ. და გადავწყვიტეთ რომ გადაგვეღო ეს ვიდეო კლიპი არ არის, ანუ ისედაც მუსიკის ანუ სიმცი ცოტა დრო შევარჩიეთ მუსიკის და გავაკეთეთ ვიდეო არტი. სიმღერა 4 წუთია ჩვენ 2 წუთი. მოძრაობს ქალაქში და ცოტა ქაოსური სიტუაცია შევქმენით და ეს ხო იცი ხო ამოიჩემებენ ერთ სახიობს მოდელს, ესე ხო არ არის ამ შემთხვევაში? მე 13 წუთი კრისტის ოდოთ ალბათ. არ არის გამორიცხული. არ არის გამორიცხული. იმიტომ რომ კრისტე ჩემი მუზა ასე რომ ვთქვა, ბევრი პროექტი გავკეთები ერთად, გადაგვიღე ფოტო. ხო ამ ჟურნალში მოდმევად იქნება ეს რუბრიკა ახალი ქრისტესთან, ანუ შენ უნდა ეძებო, აღმოაჩინო. იქნება ან ფოტოგრაფი ან მხატვარი და აუცილებლად მოყვება ამ ყველაფერს გამოფენა პრეზენტაციაზე. ანუ ჩვენ პირველ მეორე ბლოკს რაღაცნაირად ეხმიანება ქრისტეს ეს ახალი რუბრიკა, ასე საერთოდ და არა მხოლოდ ჟურნალის პიარი იქნება. არა, არა, პიარია, უშუალოდ ზუსტად მაგით არის დაკავებული. იქნება დამწყებისთვის ისიც აუცილებელია ეს. მე ისევ მგვარი კოპირასაც საავტორო უფლებას უნდა დაუბრუნდე, მართლა ძალიან ისეთ თემაა, ხო? და აი გასულ წელს შევაჯამოთ, ძალიან ბევრი პრობლემა იყო და ბევრი ხმაურიანი ამბებიც იყო. ამის გამო ადამიანებს სასამართლოში ჩივიან, იმიტომ რომ დღეს ხო ეს მასიურად რაღაცა ცეთვი ტენდენცია. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა, რაც ისევ საზოგადოებრივი ცნობიერებიდან გამომდინარეობს, სასტიკამ აღნიშნა, არის ის, რომ ადამიანებმა არ იცოდნენ, რომ საავტორო უფლება. რას იცენდნენ ალბათ, ხო? საავტორო უფლება, რომელსაც თვითონ ავტორმა არ იცოდა რა უფლება ჰქონდა და როგორ შეეძლო ამისი რეალიზება. ეს ინფორმაცია მათთან მიტანილია, დღეს უკვე ყველა ავტორმა იცის, როგორ დაიცვას თავისი თავი. იმ შემთხვევაში თუ დაირღვა მისი უფლება. აქედან გამომდინარე საკმაოდ ხშირია და გასულ წელს ხშირი იყო ეს შემთხვევები, როდესაც სასამართლოს ჩვენი მეშვეობით მოგმართეს და ჩვენ ვიმართეთ სასამართლოს და შედეგებიც არის უკვე ამისი, რომ ერთის ხრივ მოხდა აკრძალვა არაკანონიერი და უკანონო გამოყენების, უნებართო გამოყენების და მეორეს ხრივ ზოგ შემთხვევაში კომპენსაციებიც კი არის დაკისრებული დამღოებზე და კონკრეტული ჯარიმა აქვთ გადახდილი ამაში, რაც მიმაჩნია, რომ პირველ რიგში მაინც ეს თანამედროვე სოფლიოში ესე ავტორი უნდა იყოს დაინტერესებული, იმიტომ რომ მისი საკუთრება ეს და მისი უფლება ერღვევა, ის უნდა აქტიურობდეს, ის უნდა ინიცირებდეს და ის უნდა იყოს. თუ ავტორი არ არის დაინტერესებული, ლოგიკურად საგანი დავისვა აღარც არსებობს. ხო, თუ მაინც ორგანიზაცია შეუულია, ჩვენ ორგანიზაციის რგან ვიცავთ მათ უფლებებს, ჩვენ შეგვიძლია მათ დამოუკიდებლობას, თუმცა ავტორს აქვს უფლება, რომ ჩვენ გვითხრას, რომ არ მინდა ეს დავა და უბრალოდ ჩვენ აღარ. ხო, აზრი აღარაა. ქონია სამწუხაროდ ეგეთი შემთხვევებიც კი ყოფილა, როცა ჩვენ დაგვიწყია რაღაც პროცედურა ჩაგვიტარებია და შემდეგ ავტორს უთქვამს, რომ ზედმეტი პიარი აღარ მინდა. ხო, იცით, რაღაც ან ახლობელია, ან მეგობარია, ან ხო, ესმის. ეგ ჩვენთან ქართული სინამდვილიდან გამომდინარე. ხო, ეს ბიზნესი და პირადი ურთიერთობები ჩვენთან ჯერჯერობით გამიჯნული სამწუხაროდ არ არის. ყველაფერში თქვის ეს. სოციალური, ანუ ინტერნეტი თქვა და ეს კოპირაიტი, როგორ მეგობრობენ ერთმანეთს, როდესაც არის საშუალება, რომ გადმოიწეროთ, თუმცა ეს კლიპი, ამ კლიპს როგორ დაიცავთ, იმიტომ რომ არ გადაიწეროთ. ინტერნეტი და კოპირაიტი არის მეგობრები. იდეაში არის მეგობრები, თუმცა ჩვენთან საქართველოში ეს მეგობრობა ჯერ ვერ შედგა.
რაღაცა ნაბიჯები გადაგმულია. კი, სურვილი არის და ბევრი ვებგვერდი რომელიც აი ესე განთავსებას აკეთებდა უკანონოს, მე ფილმებზე განსაკუთრებით შემიძლია ვთქვა. და არა მხოლოდ ქართული წარმოება, არამხოლოდ ქართული წარმოება უცხოურიც. ფილმების შემთხვევაში, ქართული ფილმების შემთხვევაში ინტერნეტში თქვენ აღარ ნახავთ ქართულ ფილმს, რომ გადმოიწეროთ. ამას მივახციეთ ეს. ამას მივახციეთ. უფასოდ. უფასოდ, ხო, რა თქმა უნდა. კიდევ შეგიძლიათ იყიდოთ. ვერ ნახავთ უცხოურ ფილმებს, რომელიც ოფიციალური სადისტრიბუციო არხებით შემოდის და კინოთეატრებში დგება. აღარ გადმოიწერთ. Da nu ra chexeba sva danarchens es jer kidev arsebobs da aket ven miqtsevat mimatshe es qolapeli ar vitsi she aramarto chven aramarto chven titon es upleba mpobelebits kho kho da sazogozobastan mushaobas una gagzades autsilo kho titon adamian arunda მორალური პასუხისმგებლობაც არის ალბათ. ამიტომ არის მთავარი მენტალიტეტი, უნდა შეიცვალოს ნობიერება იმისა, რომ ეს არის რეალურად ქურდობა და ამით ჩვენ ვაშავებთ, როდესაც ვიღაცას ვპარავთ რაღაცას. აი ჟურნალი რაც აკეთებს ამ მენტალიტეტში. აი ჟურნალი ამის ინსტრუმენტია ერთ-ერთი. იდეაც აქედან წამოვიდა, რომ ჟურნალი გაგვეკეთებინა, რომელთაც კიდე ერთი არხი გაკეთდებოდა საზოგადოებასთან კომუნიკაციის, რომ ჟურნალის მეშვეობით მოგვეხდინა ამაზე საუბარი და ეს უკვე გავხადეთ ფართომსჯელობისაგან. ეს ჟურნალი მინდა გითხრათ, რომ ცელდება უფასო. ხო. და ვრცელდება ჯიხურებში ვერ მოვიკითხე. ჯიხურებში არა, ვრცელდება სასტუმროებში, ლიტერატურული კრიტიკის კაფეებში. ესეთი ხარეს ჟურნალი უფასო ცოტა ის არის, საჩქარია. საქმისთვის კეთდება. არა, ეს ამაში მე მინდა მადლობა გადაუხადო დონორ ორგანიზაციებს, რომლებიც აფინანსებენ. ამას აფინანსებენ დონორი ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი და ასე შემდეგ, ვინც ძალიან კარგად დგას აი ამ საქმის გვერდით. იცით რა რა მინდა ვთქვა უკაცრავად. აი ხო ვკითხულობ ეს ანიტა რაჭაშვილი ძალიან საინტერესო სტატიები არის და ძალიან ძალიან კარგი ინტერვიუები არის. აი პირდაპირ ერთ სული მაქვს რომ წავიკითხო, მაგრამ არ გინდათ რომ გაზარდოთ ტირაჟი, იმიტომ რომ ხო ყველა სასტუმროში არ შედის. ყველაში ვერ შევა ტირაჟიდან გამომდინარე. შედის სასტუმროში ლიტერატურა. არა, არა, გასაკიდე ვარიანტებიც რომ გააკეთოთ თქვა თუ ხალხმა იყიდოს. იცით რა თქვა, თუ ამის საშუალება არ უფასოდ არიგდეს, შესაძლებელი ალბათ რომ რაღაც მისაღებ ფასადა გაიგო. ცოტა გამომდინარე. მაგრამ ამ ჟურნალის პირველადი მიზანი მაინც არის ის, რომ ინფორმაცია მიიტანოს ხალხამდე, ხო? აი სტუდენტებამდე რომ მიიტანოს ძალიან კაი იქნება. სტუდენტებამდე მე შემიძლია თქვენ გადაცემაში პირველად დავაანონსო ერთი ესეთი რაღაცა, რომ ჩვენ ვაპირებთ არა მარტო სტუდენტების, არამედ ყველა სასწავლო დაწესებულების სკოლები მათ შორის დაუბეჭდოთ სპეციალური ბროშურების ავტორობლების შესახებ, რომელსაც გავავრცელებთ და დავარიგებთ, იმიტომ რომ მაგალითად სოფლიოში ერთადერთი ქვეყანაა იაპონია, სადაც არ არის დარღვევა. სადაც არალის ერთადერთი ამ ამერიკის შეერთებულ შტატებში შესაძლებელი არის და იაპონელებთან იაპონიაში სკოლიდანვე იწყება ამაზე მსჯელობა. ანუ სკოლიდან შეგლებულად ესეთი მულტფილმის ტიპის ბროშურები არსებობს, სადაც მესამე მეოთხე კლასიდანვე ბავშვებში ეს ინერგება. და ამას ჩვენ ვაპირებთ. ან არის ძალიან მაგარი თან. ხო, ნუ. ეგ მორაგბები იყვნენ ჩამოსულები. იცით ეგ ისტორია, გასახდელში რავი ცოტას გადაუხოთ უმოთ. გასახდელში დამაგებელი რო შევიდა, რო გამოვიდა და დალაგებულიაო თამაშმერი მორაგბეების იაპონელების. არაფერი არ ხდება. უფრო სუფთა იყო ვიდრე შევიდნენ. და მორაგბეების გასახდელში უკრაია ბოთლები. გაკრიალებული იყო ყველაფერი. ანუ ეს უბრალოდ ინფორმაცია. ეს ხო, კარგი მაგალითი გააჩნია. არა, მაგარი მაგალითია ნაღდათ. რუბრიკის მომდევნო სტუმარს არ გვერა, ჯერ თუ მუშაობ. ჯერ ძიების პროცესში ვარ, ჯერ. და როგორია ჟურნალისტური საქმიანობა, აბა? ძალიან სასიამოვნო და საინტერესო. საერთოდ მე ძალიან მიყვარს, თაც აღმოვაჩენ ადამიანს, რომელიც არის ნიჭიერი შოთიკოც, ну, ერთ-ერთი შემიძლია თქვა, რომ ჩემი აღმოჩენა არა, მაგრამ შენთვის აღმოჩენა. შენთვის აღმოჩენა და ჩემ რაღაც კარიერულ წინსვლას. და კიდე ბევრი დიზაინერი, ანუ ახლა მოდიდან გადავდივარ ნელა მუსიკაში და აჰა. და როდის აღმოაჩინე, რომ წერაქსი ამოვნებს შეგიძლია თავისუფლება მიეცი, რომ ვიღაცისთვის წაგეკითხა შენი ნაწერი და შემდეგ უკვე დაგებეჭდა კიდევაც ინტერვიუს სახით. იცი რა, რაღაც ესე ამას პრინციპში ჟურნალისტი, ანუ ჟურნალისტი არ ვარ და მაგრამ მე მყავდა გადაცემა რადიოში. და იქიდან ანუ რაღაცა პრაქტიკა მაინც მქონდა, რაღაც ბაზა მქონდა იმისი, რომ შემეძლო კითხვები დამესვა და ესე ჩამეწერა ვერცი. ვერ გიპასუხებ ეს. მაგრამ მე მაინც არ ვარ, მე ვარ ინცეს, კიდე უფრო ის არის, ხო? უფრო რთულია. კი, უფრო რთულია ბევრად, რა თქმა უნდა. რაღაცას პუბლიცისტიკა დაწა. კიდე რუბრიკა სწორედ ამ მაგ მიზანს ემსახურება, რომ პოპულარიზაცია მოხდეს იმ ახალი შემოქმედი ადამიანების, ვინც საქართველოში არსებობენ და ისინი
საზოგადოებისთვის ცნობილები გახდნენ, რაშიც კრისტი უნდა დაეხმაროს სამყაროს. Და გაწევრიანდებიან კოპირაიტში, ეგ კიდევ ბოლოს გამოთავრებს. აი ასოციაციას რა პროექტებია კიდევ თქვა დაგეკმილი რაღაც, ხო, ბევრი რაღაც არის. ძალიან ბევრი მიმდინარე პროექტი არსებობს. რა, ძალიან ბევრი მიმდინარე. პირველი ეს ჩვენი ეს სტრატეგია, სტრატეგიული ხაზი არის ის, რომ მუშაობთ საზოგადოებრივ ცნობიერებაზე სხვადასხვა საშუალებით, მეთოდით, ნებისმიერი ჩვენს ხელთ არსებული იმით, რა ქვია, შესაძლებლობით და ну ძალიან ბევრი ეს ჟურნალი არსებობს აი ეს რაღაცა საინფორმაციო ჩვენც აქ ვართ როცა დაგჭირდებათ მე ძალთვის დაგეხმარებით ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო ზოგადად ქართულ მედიას იმისთვის რომ ამ საქმეს მართლა კარგად უდგას გვერდით და საკმაოდ კარგად შუქდება ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ძალიან დიდი ეფექტი აქვს საზოგადოებაზე როცა პირდაპირ იგებს პირდაპირ ხედავს ამ ყველაფერს ხო როგორ გესმოდეს ყველას რომ ეს არის არ არის კონკრეტულად ასოციაციის თემა პირდაპირ ვიღაცის ეს ზოგადად არის მოსაგვარებელი ჩვენთან 700 ადამიანია გაწევრიანებული, ვინც ანუ ის ხალხი, ვინც დღეს საქართველოსში და წარსულში და მომავალში კიდე უნდა შექმნას. მთელი ხელოვნება, ნებისმიერი დარგი ხელოვნების და ესა იყოს დაცული. ეს უნდა იყოს დაცული ესეა მთელ მსოფლიოში და რატო არ უნდა იყოს ჩვენთან. დიდი მადლობა სტუდიაში მოძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. ხვალ მერიკო დაიცავს თავის კერძების საავტორო უფლებებს ჩვენთან ერთად. ჩვენ ხმალაღემ ამოღებული ვისაც ვერიკოს და თქვენ კიდე პირველი დაგემოვნების უფლებებს დაიცავთ. მე გთავაზობ შენ გამოიარე ჩვენთან სტუმრად ხო გეუბნები პარასკევობით თიკა შენ ყოველთვის ჩვენთვის ხარ ხო ისე სასურველი. აი კი წავედით ახლა ჩვენ ხვალამდე და ხვალამდე ჯერ პარასკევს. ნუ ხვალამდე. ხვალამდე თქვენ ამათამდე მე დაგემშვიდები.